ყველა კითხვაზე პასუხი არავინ იცის. რამდენი მატჩი აქვს გიორგი შერმადინის ჩატარებული ნაკრებში? 120. და არა, ბევრად მეტი. 240. მგონი 200. 300. არა, ცოტა ნაკლები. მე 200. 200. კი, სწორია. ეს ბევრმა იცის როგორც ჩანს. საიდან არის წარმოშობით შერმადინი? გურია? არა, ძალიან არა, ლიხსაც კი ასა. აღმოსავლეთ საქართველოდან არის. მცხეთასთან ახლოს არის. ნადახლია. ვა, შენც მაქედან ხო არ ხარ? არა, მაგრამ გავლილი ვარ. სწორია, პირველი ხარ ვინც სწორად უპასუხა. რამდენ კლუბში აქვს ნათამაშები გიორგი შერმადინს? 10. სწორია, 10, ესეც 9. ო, ცოტათია, ცდი ძალიან. არა, 10. 10, კი. 10. სწორია. 10. სწორია. ეს დამრგვალებული რო არის, უმართლებს მაგიტო ბევრს. რამდენი ქულა აქვს გიორგი შერმადინს ჩაგდებული ყველა ევრობასკეტზე? სულ 6-ზე აქვს ნათამაშები. 60. არა, ბევრად მეტი. 360. არა, არა, დაახლოებით 100-ით აცდი. 240. 220. 256 ქულა აქვს ჩაგდებული, ეს ძალიან რთული შეკითხვა. როგორც იცი, შერმო ბოლო საშინაო მატჩს ატარებს უკრაინასთან და როგორ დაემშვიდობებოდი მას? რავი, მადლობას ვეტყოდი ამ კარიერისთვის და ამდენი რაღაც რო გააკეთა გუნდისთვის და ქვეყნისთვის. მადლობა შერმადინი. მადლობა ყველა იმ ემოციისთვის, რაც გვაჩუქე და მადლობა შერმადინი. მადლობა შერმადინი შენი ღვაწლისთვის და შენი სულისთვის, რაც ჩადე ჩვენ სასარგებლოდ. მადლობა შერმადინს ძალიან დიდი. ლეგენდა ხარ შერმო და წარმატებები, ძალიან დიდი ისტორია დაწერე საქართველოს. მადლობა შერმადინი. მადლობა შერმადინი და მადლობა შენ. აჭარაბეთისგან ბრენდირებული მაისური შენ. აჭარაბეთისგან გადმოგცემ ბრენდირებულ მაისურს. მადლობა. მადლობა.